დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. დღეს არის გერგეტობა, ყველას მინდა სამების დღესასწაული და ასევე არის გიორგი ათონელის ხსენების დღე. გილოცავთ კიდევ ერთხელ და წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, ზემო ბეთლემის მაცხოვრისმშობლის სახელობის ტაძრის მდომსახურს დეკანო ზურაბ მჭადლიშვილს. დაგლოცეთ მამაო. დაგლოცოთ მამაო. მოგესალმებით მამაო, მადლობა მოგზაურობისთვის. ჩვენ ფიქრობთ, რომ დღეს საკმაოდ საინტერესო თემა შევარჩიეთ სასაუბროდ. Konkretulat kiedy wrócę do szefa, chcę to elemat urobić, czy on już sam pewnie miesza zachęptu, ra roli mi utrzymać, ma sobie wszystkie informacje o sąsiadle bebs, sąsiedzka do bebs, formy bebs, procesy. Ну, да, вы так бывает, когда ром медиа карко улрос там ошибс, сразу гадо бис, цнобиере бис, рогурц газрдас, ши, асе ве шела хоши, исус ну лохопс, культуру льдонис, рогурц тхват, амаглебас, асе ве мис клейбаста дакминебас. Асе ве, да, вы так бывает, ро, иги гатули льдон дайкос, титуэули адамианис, адамианзе, да, арун дайм сахуре бодес, тхват, ромелиме конкретули, тхват, пенис интересепс, хо? Ай, როგორ ფიქრობთ თქვენ, რა ხდება ამ კუთხით დღეს ჩვენს ქვეყანაში? ქვეყანაში, რომელიც გვინდა რომ აუშენოთ დემოკრატიულ პრინციპებს და დემოკრატიული საფრთხე ქონდეს. Რა თქმა უნდა, დაგლოცოთ ღმერთმა დღეს. როგორც ვთქვით, გერგეტობა არის, გილოცავთ ყველას ამ დღესასწაულს. Ყველა ქვეყანა, ყველა ქვეყანა თავისი ისტორიიდან, თავისი წარსულიდან, თავისი კულტურიდან, შემოქმედებიდან ესაუბრება ხალხს, თავის ერს და ასეთი სახით აყალიბებს თავის ეროვნულ ცნობიერებას და ღირებულებებს გამოყოფს და ამის მიხედვით მოქმედებს, როგორც კულტურად ცხოვრობს, ასევე ტელევიზიითაც, вот медиитац და вот ყველა სხვა საშუალებით საინფორმაციოც იყენებს იმისთვის, რომ ადამიანები შეინარჩუნოს, გააცნოს თავის კულტურა, მიიყვანოს ახლოს თავის კულტურასთან, აზიაროს ისტორიასთან და ასე ჩამოაყალიბოს ადამიანის ცნობიერება. ჩვენც ქართველებს გვაქვს ძალიან დიდი კულტურა, ძალიან დიდი ისტორია. Су შეიძლება რამოდენიმე ქვეყანა ჩამოთვალოთ დღევანდელ დღეს, რომელიც განვითარებული ქვეყანაა, რომელსაც ისეთივე ისტორია აქვს და ისეთივე კულტურაც, როგორც ჩვენ, ასაკობრივადაც რომ თანატოლები ვართ და ამიტომ ჩვენ ძალიან ბევრი შრომა გვჭირდება. ერთი იმაზე, რომ სწორად მოხდეს გაანალიზება ისტორიისა, კულტურისა, რელიგიისა და ამის შემდგომ მოხდეს სწორად მიწოდება საზოგადოებისთვის. ამას ძალიან დიდი შრომა ჭირდება, იმიტომ ვიცით, რომ აი რამოდენიმე 20 წელიწადია, რაც ჩვენ რაღაც გამოვედით იმ ზოგადი კულტურიდან, რასაც საბჭოთა კულტურა ერქვა და უბრალოდ საერთოდ გაურკვეველ მდგომარეობიდან და ისევ ბრუნდებით ჩვენ ფესვებთან, ისევ ვიწყებთ ჩვენი კულტურის ჩამოყალიბებას, ჩვენი ისტორიის სწორად მიწოდებას, ისევ კულტურის სწორად მიწოდებას, რელიგიის სწორად მიწოდებას. და ამიტომ საშრომი არის ძალიან ბევრი, მაგრამ ამავდროულად უნდა იყოს განსაზღვრული ისიც, თუ რა სახით მიაწოდებ ამას და რამდენად ღირებული იქნება ის, ვთქვათ, რასაც მიაწოდებ. ჭირდება ამავდროულად ის კატეგორია ხალხის, ის პროფესიონალი, რომელსაც შეუძლია, რომ ასეთი გადაცემა გააკეთოს, ასეთი, ვთქვათ, ფილმი გადაიღოს და მიაწოდოს საზოგადოებას. რის ალბათ ნაკლებობასაც განვიცდით დღევანდელ დღეს და ეს ჩანს, აისახება ჩვენს მედიაზე და დღევანდელ დღეს აი ყველა ქვეყანას, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ გამოთქვას, რომ ის არის ისტორიული ქვეყანა, არის ცივილიზებული, დღევანდელ დღეს განვითარებული ქვეყანა, ბავშვობიდანვე იწყებს თავისი ახალგაზრდების, აი მომავლის აღზრდას სწორი ცნობიერებით და ბავშვობიდანვე მულტიპლიკაციით იქნება ეს, ზღაპრით იქნება ეს, თუ გარკვეული მცირე მოთხრობებით იქნება ეს, აზრდის მას იმის მიხედვით, თუ როგორი ადამიანი უნდა იყოს ის მათი ცნობიერებიდან გამომდინარე. და
ჩვენთან ფაქტიურად ასეთი რამე არ ხდება. ჩვენ არ აგვაქვს თვითონ სახელმწიფოებრივი ხედვა და დამოკიდებულება აი ეს ამ მიმართულებით. ჩვენთვის ყველაფერი რაც კი გადის ამ თუ იმ ქვეყანაში ამ შემთხვევაში პირდაპირ გადმოგვაქვს ჩვენ და ძალიან ხშირად შეიძლება დაბალი ხარისხის პროდუქცია შემოგვაქვს. ანუ ამ კუთხით ასე ვთქვათ, ცენზურა არ მუშაობს ფაქტობრივად, ხო? ცენზურა არ უნდა ერქვეს ამას, ცენზურა არ უნდა ერქვეს ამას, უნდა ერქვეს რაღაც სწორი დამოკიდებულება და გააზრება თუ რაზე უნდა აღზარდო შენი შვილი. ეს რა შეიძლება ითქვას, რომ აი ოჯახში ბავშვი ყავს ადამიანს და უნდა რომ ყველა ადამიანს რომ ის მისი შვილი კარგი ადამიანი გაიზარდოს. ხო შეიძლება ხა დავარქოთ ცენზორი მშობლებს, რომ თქვა ეს მოსწონს რომ და ამას უყუროს მისმა ბავშვმა და იმას არ უყუროს. იმიტომ იცის რომ აქედან დადებითს მიიღებს და იქიდან უარყოფითს მიიღებს. იმიტომ აქ ქვეყანაც ასე უნდა უდგებოდეს ამ საკითხს, რომ ბავშვებიდან რომელს დიდეს ისე ბავშვებს ახალგაზრდებს რომ მასში სიკეთე განვითარდეს, მასში სიყვარული განვითარდეს. ამას თუ არ აკეთებს თავისთავად უკვე რაღაცაა ბუნებრივ მდგომარეობაზე მიშვებული, ან თქვა საერთოდ უკონტროლო ყოფა არის და შეიძლება ისეთ რაღაც ცნებებთან მოუწიოს ბავშვებს შეხება და ისეთნაირად განვითარდეს მათი ცნობიერება, ეს გინდაც მულტიპლიკაცია, გინდაც თქვა მედიის მეშვეობით ადამიანის აზროვნება ყალიბდება, შე როგორსაც მიაწვდის საერთოდ გაუშვებ მის აზროვნებას. იქი თვითაიდება მე. ხდება თუ არა ეს მიზანი მართლა? ხომ არ გეჩვენებათ მამაო, რომ აი ბოლო დროს თქვა იგივე იქნება ეს ფილმი, მულტფილმი თუ სხვადასხვა სახის საშუალება, რაც თამაშები იგივე თქვა კომპიუტერული ასევე, არის დაფუძნებული ძალადობაზე და ყველგან არის ჩხუბი და აგრესია წახალისებული. ეს შეიძლება თუ შეიძლება მაყურებელს ვეტყვი, რომ Facebook-ის გვერდია ჩართული, ჩემი პირადი გვერდი, შეგიძლიათ მოგწეროთ ის კითხვები, რომელიც გსურთ რომ მამაზურებს დავუსვათ. ჩვენთან აი ერთი რომ, იმიტომ აღნიშნე რომ დაბალი ხარისხის პროდუქცია შემოდის. ეს შეიძლება მიზანმიმართული ვიღაცისთვის იყოს გარედან, მაგრამ შეგვიდან უკონტროლების გამო ხდება. იმიტომ რომ არ არის ალბათ ინტერესი და არ არის ჯგუფი. ასე თქვა, ტიტანი აფიცარის და პრინციპში აფიცარის თია შეიძლება კიდეც ალბათ ტელევიზიის მესვეა. შეიძლება აწყობთ, მაგრამ სინამდვილეში ბოლო ჟანს მაინც არ უყურებს ასეთ გადაცემას, არ მისცემს შობელი საშუალებას რომ უყუროს ასეთ ფილმს. ყველანაირად შეეწინააღმდეგება. ამიტომ ურჩევნია ალბათ ყველა ტელევიზიას რომ მოიტანოს უფრო ხარისხიანი პროდუქტი, შეიძლება ცოტა ძვირიც დაждდეს მისი ყურება, დღევანდელ დღეს ძირითადად საკაბელო ტელევიზიაზე გადადის და იმ საკაბელო ტელევიზიაში ასე თუ ისე შეიძლება 100-200 არხში იხდიდეს ეს თანხას და რომელიც მოეწონება იმას უყურებს. ამიტომ ურჩევნია რომ უფრო ხარისხიანი შემოიტანოს ფულს, მაინც იხდეს ეს მაყურებელი. შემოიტანოს ნორმალური პროდუქცია და მისი არხი მეტად უფრო ყურებადი გახდება. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამას თუ არ მიაქცევს ყურადღება, შეიძლება პირდაპირ სახელმწიფოს არ ქონდეს ეს თქვა კონტროლი ამაზე, მაგრამ შეიძლება რაღაც ჯგუფი შეიქმნას, ვინც იცის, ვინც გარკვეულია იმაში თუ რა არის ხარისხიანი პროდუქტი. რა მოაქვს ამა თუ იმ გადაცემას თუ მულტიპლიკაციას ბავშვისთვის თუ ახალგაზრდისთვის? მარტო ბავშვზე არ არის საუბარი, ეს მოზარდები შემდგომში აი რასაც თინეიჯერებს ვეძახით, მათი ცნობიერება სწორედ აი ამ ასაკში იწყებს როგორც საკუთარი თავის აღქმას, თავის პიროვნების ჩამოყალიბებას, ისე ზოგადად მთლიანად სამყაროსთან იწყებს ურთიერთობას, შეგნებულ ურთიერთობას ნელ-ნელა. და ამიტომ მათი ცნობიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაზე აი ეს და საითკენ წავა მისი ცნობიერება, რა გახდება მისთვის ღირებული. ამას თუ არ აკონტროლებს ფაქტიურად ჩვენ მივიღებთ და მივიღეთ ეს მდგომარეობა, რომ აღარ იცის ადამიანმა რა არის სიკეთე და რა არის ცუდი. იმიტომ რომ ტელევიზიაში ხშირად ეს უკვე დღევანდელ ჩვენს პროდუქციას, რასაც თვითონ საქართველოში იქმნება, ეს იქნება ეს ფილმები, სერიალები თუ ასეთი რა, იქ ხშირად ადამიანის ღირებულებები ხშირად არის უკვე შეცვლილი. ეს ქართულ კულტურასთან ფაქტიურად ის წინააღმდეგობაში მოდის, ქართულ ცნობიერებასთან. ქართული ცნობიერება არ არის მარტო თქვა, რომ გვაქვს ასეთი ღირებული არქიტექტურა, ასეთი ფერწერა, მხატვრობა,
არის მარტო ეს, არამედ შეგინება არის ადამიანის დამოკიდებულება, როგორც ადამიანებთან ისე ზოგადად. თუმცა ამ სერიალებში ხომ ბავშვები კი არა, უფრო მოზრდილი ადამიანები არიან მიჯაჭვული. აი მთელი ძალიან ბევრი ადამიანი, განსაკუთრებით დიასახლისები, მუდმივად სერიალებს უყურებენ. კი, სწორედ ეგ არის, ის მე არა ის დიასახლისები არა, რომ იმ ბავშვებს ძდიან და ეს უკვე რაღაც ერთი ჯაჭვი გამოდის. და ეს არ არის ისეთი მარტივი რამ, ამას ძალიან კარგად უნდა ადევნებდეს ხალხი თვალყურს და ასეთ სერიალებზე არ არის მარტო რომ თქვა რაღაც კონკრეტული ჯგუფი გამოდის და ის ამბობს ამას რომ ეს არ მოსწონს. ზოგადად არც ხალხს არ მოსწონს, შეიძლება უყურებს, მაგრამ უბრალოდ ახლა ტელევიზია ესეთი რამ არის რომ ადამიანი ძალაუნებურად უყურებს ეს, იმიტომ რომ ადამიანს ბუნებრივი რამ არის ინფორმაციის მიღება, მას ჭირდება ეს და ამის მეშვეობით იწყებს ფიქს თუ რა გარემო არის, როგორ უნდა მოიქცეს, ვისთან უნდა თქვა როგორ ილაპარაკოს, რა წეს ჩვეულებები არის მიღებული, რა ღირებულებები არის ჩვეულებრივად უკვე დღევანდელ დღეს რომ არ გამოჩნდეს ისეთა თუ თითქოს უცხო არის ამ გარემოებში და ამ დროს თავაზობთ საერთოდ სხვა რაღაცას და გარემო შეიძლება იმ შემთხვევაში არ არის ისეთი მაინც და მაინც ერთი ჯგუფის აღება არ შეიძლება რაღაც კატეგორიისა ქალაქში თქვა იყოს შეიძლება რაღაც სოციუმი რომელიც ასე ცხოვრობდეს მაგრამ არ შეიძლება რომ ეს ზოგადი გავხადოთ შეიძლება რაღაც ჯგუფი ცხოვრობს ასე მაგრამ შეიძლება სულაც არ არის მისაღები ახლა რაღაც გარკვეული მეორე ჯგუფისთვის საერთოდ გაუგებარია რატომა ცხოვრობს ეს ადამიანი. მამა, აი როდესაც საუბრობთ მას მედიაზე არ შეიძლება უყურადღებოდ დავტოვოთ სოციალური მედია და ინტერნეტი. სადაც აი სრულად უკონტროლოდ და ღია არის ყოველთვის და ნებისმიერი ინფორმაცია, ფილმი იქნება, ყველა შეუძლია მის ნახვა. ანუ მაინც თუ კი გაკონტროლდება ტელესივრცე, რამდენად მოგვარდება ეს პრობლემა? თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ერთი რამ არის რომ თვითონ თუ პატარა ასაკის არის და ძალიან პატარა ასაკში იწყებს უკვე ბავშვი კომპიუტერთან ურთიერთობას დღევანდელ დღეს და შობლებს შეუძლიათ რომ რაღაც იმასაკამდე ვიდრე თვითონ შეეცდება რომ სხვა საიტებზე გადავიდეს შეუძლია რომ თქვათ თვითონ მიუჩინოს საიტები მისცეს და იმას უყურონ და იქიდან რაც მას უნდა მშობელს ზუსტად იმას უყუროს და იმას იქით არ გაუშვებს. დანარჩენ შემთხვევაში არის კოდირებულიც არის გარკვეული საიტები შეიძლება რომ კოდიფიკაცია მისცე და იმდენად ვერ უყუროს. როცა გაიზრდება ახლა თავისთავად უკვე იმდენ რამე შეიძლება მიაღწიოს შობელმა რომ თვითონაც ბავშვს აღარ ქონდეს სრული რაღაც ისეთ საიტებზე შევიდეს რაც არ არის სასურველი, იმიტომ რომ ახლა ვერ გააკონტროლებ ვთქვათ ამ სფეროს და ვერანაირად მაშინ მთლიანად უნდა გათიშო. ასეთი რამაც ვერ მოხდება, იმიტომ რომ ეს განვითარების ერთ-ერთი სახე არის და ინფორმაციის მიღების საშუალება არის. სწორედ მთავარი არის ადამიანი, რომელსაც ჩვენ უნდა გავზარდოთ, რა ინფორმაციის მიღების სურვილი უყალიბდება. აი ამაზე უნდა იმუშაოს ადამიანმა, რომ სწორი და დადებითი ინფორმაციის მოძებნა უნდოდეს იქ და არა თქვათ რაღაცა უარყოფითის. თუმცა ახლა დღევანდელ დღეს შეიძლება ხშირად მშობლები ვერც აკონტროლებენ ამას და ვინც სარგებლობს თუ Facebook-ით და ახალგაზრდების გვერდებზე შევა, ნახავთ რომ ძალიან მძიმე არის დამოკიდებულება როგორც ერთმანეთთან ისე გარემოსთან. ხშირ შემთხვევაში ეს ბავშვური დამოკიდებულება სულად არ ესმით, რაზე აკეთებენ თავის კომენტარს, ცოდნაც არ აქვთ იმდენი, შეიძლება ვერც აანალიზებენ, მაგრამ უნდათ რომ თავისი რაღაც პოზიცია გამოხატონ. და ეს პოზიცია ხშირად არის ძალიან მძიმე, გაღიზიანებული, აგრესიული. აი მასაც აჩვენებ რომ უცოდინრები არიან, არც აინტერესებთ რომ რაღაცა უფრო მეტი გაიგონ, შეიძლება ვიღაცაზე ასეთი რამ თქვა, მაგრამ ხო შეიძლება რომ ადამიანმა პირდაპირ არ მიიღო და გადაამოწმო, არის მართალი კი ის რასაც ამბობს ამა თუ იმ ადამიანზე, ამა თუ იმ გადაცემაზე, ამა თუ იმ ფილმზე, რასაცნაირი ინფორმაციაზე. აი ეს სურვილიც არ აქვს თითქოს, პირდაპირ ღებულობენ ამ ყველაფერს. და დასრულეთ და მე დავსვამ. ამიტომ აი იმიტომ ვამბობ, რომ ბავშვებიდანვე უნდა მოხდეს ადამიანებში განვითარება იმისა, რომ უნდა აინტერესებდეთ სიკეთე, უნდა აინტერესებდეთ სიყვარული. იმიტომ არის, რომ მისი უწმინდესობა ხშირად ამბობს და იმეორებს, შეიძლება არ ვიცი, ვერ უსმენ ჩვენ კარგად, რომ ამბობს, რომ დავწეროთ ზღაპრები ბავშვებისთვის.
Ardaicera jest zgaprewa, i kartuli zgaprewa, czujem, trwantel dresro kondes. Normalny romelic, sikete zjary, sikwarul zjary, sagibuli, amas arwaketyb, anu arwaketyb, anu ubrolot, szejleba, wiraca się uzle, magram, deni uratreba, arekceba, amas. Romi madami, asmere, czyli bagarko, ulechel się, skobaru, imanis, kaketus. Radgan. Tuki, a my martwili by tarca, i pan spał, że widano, co mu bierze, bo smere, cały jazd nieliar, i strój go maru, widanga, moj konumery, ukłe, rachac etap, zimas agresja, mistu z agresja, czołu brywich teba. Agresja, ulica, czołu brywich, i suka, ja dam mistu za jazd nieliar, mas gagibino, ratom, unda i osketil. Mistu z sikete, ukłe, chrzyl się tchowa, że jest sisuste, ese azronem. So jest tuki, a dacia grał swój racja, tuki, a muerewa, tuki, a zal do basaga. Może się jej sustyjary, się zdaje się, że wac chore wasi da. Tylko ta sytuacja armatgenna. Synam dula się absolutnie schwana i rataris. Chowa, więc chwala za ketyliaris, więc chwala za upro. Didi się chwalu z mata rebeliam, dabaliaris. I sorry, spole ze zlieri, i sachce z zaliam beurames. Jest realu rata czasem. Nie, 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 Sam informacja są świetne, bo zatem idę się wychod. Tam jest taki mitro, a journalista by się umrał leso, bo z ratom gadz. Od tych zainteresów tu proraga cały sensacji uri ambebi, da raga cały polityk uri intrygę, da titkmis, kojela sa informacja są świetne, bo titkmis. I trzeba uarkopiti informacji. Aj, jeszcze co chcę, bo chyba nie brzmię się, tylko i tak chyba maksem deba, bo na polirom, ucmin da sutkam, ter tak sukuro darta, osachel, da, ukura sa informacja, słyszymy, że dresko jak rana, szik, argi, araperi, armochta, o, szec uchta, adam, ja nie, anu, su, raga co, uarko piti, modi, sajam sa informacja, sa szole be bidana, z rato, tka, taj, jest chyba chcę, bo się, tka, chom się zle, bo tka, raga co, informacja, gada, no, co, da, arda, icko, kulelo bit, ube, dure bit, chom, agam, jest tam, so, plio, si, asia, rato, mka, ce, koba, Gaćero, ara, ubrał to psychologiuri ramari, to jest zadanie, że eugnewirom, a ik asetiram cudychteba, a ik asetiram cudychteba. Na Twitterze nie ta wystawca, radgan archteba, ragaz garko ucilet, co ta mszuideba, kiedy wacro, masare marteba asetiram. Da asety gatulebi, asetiram jest ketteba, chsiretrom. Adamiani, შეიძლება არ იყოს ბედნიერი, მაგრამ იმითი არის ბედნიერი, რომ ისეთი უბედური არ არის, როგორც თქვა ახლა აჩვენებენ. აი ეს ასეთ რამეს ეს გათვლილი არის ასეთ რამეზე. იმიტომ რომ როდესაც ვერ ქნი გარემოს ისეთსაც, რომ ბედნიერი იყოს ადამიანი და ცხოვრობდეს, ამიტომ რაღაც ისეთი უნდა მოიგონო, რომ ადამიანის ცნობიერება ცოტათი რაღაც გაანეიტრალო, ზედმეტად პრეტენზიული არ გახდეს მომთხოვნი, ალბათ რომ რატომ არ ცხოვრობს ისე კარგად. ამ დროს აჩვენებ, რომ აი როგორ ცხოვრობენ და სხვაგან რა ცუდი რამ ხდება, ვიდრე ჩვენთან. ამიტომ ამითაც შეიძლება, რომ ეს ასეთი რამეები შეიძლება იყოს ქართული, მაგრამ ამავდროულად ეს ნერვულ სისტემაზე ძალიან ცუდად მოქმედებს. ადამიანი მერე სტრესშია, თუ დაძაბულია, გარდა იმისა, რომ კი ხდება, რომ თვითონ არ არის ასეთ მდგომარეობაში, მაგრამ შეიძლება ისიც აღმოჩნდეს რატომღაც აი ასეთ ცუდ ყოფაში და სულ დაძაბული არის. რატომ მოქმედებს ეს უარყოფითი? მოქმედებს ეს უარყოფითი ენერგიის მიღება, ეს ინფორმაცია, ხო ენერგია არის, ეს ხო არ არის რაღაც ისეთი რამე, მას თავის ძალა მოაქვს, თავის გარკვეული დადებითი ან უარყოფითი ენერგია მოაქვს. თუ კი ადამიანი არ არის ამისთვის, ან სულ მთლად უარყოფით ციხებს, ის თვითონაც შეიძლება რაღაც სტრესულ, ესე ბუნებრივად გახდეს, სტრესულ მდგომარეობაში ჩავარდეს. ამიტომ საჭირო არის აუცილებლად, რომ ადამიანი ღებულობდეს დადებით ინფორმაციას. და ახლა ჩვენ თუ თვითონ არ გავაკეთებთ გადაცემებს იმაზე, რაც არის კარგი, მარტო ცუდს გავაკეთებთ, თავისთავად ადამიანს აღარ დარჩება საშუალება, რომ გამონაკლისი ამ შემთხვევაში არის სიახლენი ჩვენი გადაცემა და პატრიარქის ინიციატივა იყოს სწორედ, რომ გაკეთებულიყო აქცენტები დადებითზე და არა ელისაბედ. მეორე ფაქტიც ხო უცნაურია და პარადოქსია, ზოგი ტელემაყურებელი რეკავს და ქსაყოდურობს, რომ რა 60-ში ხო არ ცხოვრობთ, სულ დადებით ინფორმაცია რა გაქვს, შეიძლება ახლა დადებითი ინფორმაცია ხო ჩვენი ტელევიზია უბრალოდ ამის გამო სწორედ ჩვენ სარხს, რომ ჩვენი ტელევიზია არის საერთოდ მიმართული იქით, რომ ადამიან უფალთან მიიყვანოს
აზიაროს კულტურას, მის ისტორიას, რეალურ ყოფას შეხედოს. Საღი და ჯანსაღი თვალებით. Ჩვენ გადაცემ თუ ჩვენ ტელევიზიაშიც გადის ესეთი გადაცემები, რაც ბუნებრივ ყოფასთან ბუნებრივ ყოფას აჩვენებს დღევანდელი ადამიანების ცხოვრებისა. Da, ძალიან მოსწონთ ეს გადაცემა, სადაც შორის ძალიან პოპულარული არის ეს ხო, ეს გადაცემა. Იმიტომ რომ რაც არის რეალური ცხოვრება დღევანდელ დღეს, მას აჩვენებს. შეულამაზებლად. შეულამაზებლად, დიახ და აქ არის როგორც უარყოფითი მდგომარეობა, ნაჩვენები შეიძლება დადებითიც, მაგრამ რეალური ყოფა მაინც მძიმეა დღევანდელ დღეს და ამის დანახვა აუცილებელიც არის, ამასთან თვალის გასწორება აუცილებელია, რომ აღიქვა რა ყოფაში ცხოვრობ დღეს. Არც ის არ არის კარგი, რომ ახლა სუნთლად რაღაც ისეთ მდგომარეობაში დააყენო ადამიანი, რომ ახლა არაფერი გასაჭირი არ არსებობს ამ ყოფნა, იმიტომ რომ ვიცით, რომ არსებობს, არც ისეთი, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობა არის და კაცისკვლის რაღაც გაუტანლობის, ვთქვათ, მშობლებიდან შვილებზე ან შვილების მიერ მშობლების დახოცვის და რა ვიცი, ძალიან მძიმე ინფორმაცია ეწვება ხოლმე ხალხს. მე ადამიანი ფიქრობს, რომ რაღაც გარემო ძალიან მძიმე არის, რაღაც ძალიან ცუდ ქვეყანაში ვცხოვრობ, ცუდი პირობები არის და შეიძლება შემთხვევაში ეს ამდენი უარყოფითი ინფორმაციის მიღება, რომ დადებითი არც ყოფითი ცხოვრება აღარ აქვს. მიდიან მე ამ ქვეყნიდან, ურჩევნიათ რომ გავიდნენ. იმიტომ რომ შიში ვარდება. შეიძლება სხვა ქვეყანაში ესეთი ინფორმაცია მუშაობს რაღაცნაირად, რომ ვიღაცა არის თუდად, მაგრამ იმას აქვს კაი სამსახური, აქვს ვთქვათ ოჯახი, სიმშვიდე, არეშინია იმისა, რომ ხვალე ან ზეგ უმუშევარი დარჩება, ან ვთქვათ ქვეყანა რაღაც გარკვეულ კრიზისში ჩავარდება, მაგრამ ჩვენთან ესე არის ახლა. უმრავლესობა ვერ მუშაობს, არის საშიში მდგომარეობა პოლიტიკურათაც და მე კიდევ ამ ინფორმაციის მოწოდება ახლა ადამიანს უკვე აღარ შეუძლია ყველა ამ ქუჩაში ხოიგძნობა რა, ადამიანები ხო ყველას ხვდებიან, როგორი დაძაბულობა, აი მართლა რაღაც სამაშტოთი მგზავრობ ხო ძირითადად და ხო რაღაც წერ წამში ისე გამოგვანძღავს ადამიანი, ბოდისაც მოუხდი თქვა რომ რაღაც შეეხები, მაგრამ აი ყველა აგრესიულია რა, ვიცი დაძაბულობა ქუჩაში ადამიანს აქვს თავის შესაძლებლობა. ახლა რამდენითაც უფრო მორწმუნე ადამიანებს, ვისაც ცოცხალი სარწმუნოება აქვს, მისთვის ახლა უფრო ბევრად ადვილი არის ასეთი რამის ტარება. მისთვის ძალიან ადვილია უფართან ურთიერთობით, ეს ადვილად ძლევს ასეთ რამეს, მაგრამ უმრავლესობა დღევანდელ დღეს მაინც არის უფრო ასეთი სარწმუნოების, რა ვქვია, ტრადიციის სარწმუნოების და ამიტომ მე უჭირთ ასეთი რამის გადალახვა. ამიტომ აი ჩვენი ტელევიზია მე მგონი რომ ასრულებს აი ამ საზოგადოებრივ მოთხოვნებს. Და ძალიან ბევრი წერილი მოვიდა, სამადლობელი და თბილი წერილი ჩვენი ტელევიზიის მისამართით Facebook-ის გვერდზე და მადლობა ვუხდი რა თქმა უნდა მაყურებელს ამ თბილი სიტყვებისთვის, სიყვარულისთვის, ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმულია. მე ვამბობ ხოლმე ელისაბედ ხშირად, მე თვითონ მომწონს ეს ფრაზა, რომ უყურეთ ჩვენს არხს, მოუწოდებ ხოლმე ტელემაყურებელს არხს, რომელსაც დღის ნებისმიერ მონაკვეთში მართლაც ოჯახის ნებისმიერ წევრთან ერთად შეგიძლია უყურო. ესეც მიღწევა არის და პროგრესია ჩვენ ქვეყანაში და იმ საერთო ფონზე, რაც ხდება კონკრეტულად გულისხმობ მედია სივრცეს. დიდი მადლობა ერთგვარ რეზიუმე სახით რომ შევაჯამო ჩვენი საუბარი. Ну მედია რჩება მაინც როგორც სოციალური ისე სხვა საშუალებები ადამიანის ასე ვთქვათ მართვის და ფორმირების პროცესის ერთ-ერთი ცნობიერების პროცესის ერთ-ერთი ძალ საშუალებად, თუმცა შეუძლებელია ამ პროცესის შეჩერება, რაც ხდება ალბათ, მე მაინც ასე ვფიქრობ, მაგრამ გაკონტროლება მეტნაკლებად შესაძლებელია ამ ყველაფრისა. დავასრულოთ ჩვენ საუბარი თომას ჯეფერსონის სიტყვებით, ძალიან მომეწონა ეს გუშინ და მოვინიშნე, რომ დავდგე არჩევანის წინაშე, მყავდეს ხელისუფლება პრესის გარეშე ან პრესა ხელისუფლების გარეშე, მე დაუყოვნებლივ მეორეს ავირჩევდიო. ისე რომ ეს სიტყვები კიდევ ერთხელ დასტურებს იმას, რომ ძალიან ძლავრი საშუალება არის მედია იმისას, რომ საზოგადოებაზე მოხდეს ცნობიერების ფორმირება. დიდი მადლობა თქვენ მოგზანებისთვის. მაყურებელ შევახსენეთ, რომ ზემო ბეთლემის მაცხოვრის შობის სახელობის ტაძრის მდგომსახური დეკანოზი ზურაბ ჭედლიშვილი ბრძანდებოდა სტუდიაში სტუმრად. გამაგრძობთ გადაცემას, აღვასრულოთ ლოცვა 9 საათზე და შემდეგ დაბრუნდებით.